5 სუპერფუდი თქვენი თმის ჯანმრთელობისთვის. პირველი არის კვერცხი, რომელიც მდიდარია ბიოტინით და ცილით. აუცილებელი არის კერატინის სინთეზისთვის. კვერცხი ხელს უწყობს თქვენი თმის კარგ სტრუქტურასა და ზრდას. ხიმიანი თევზი, როგორც არის მაგალითად ორაგული ან სარდინები, მდიდარი არის ომეგა-3 და ვიტამინი D-ით, აუმჯობესებს თმაში სისხლის მიმოქცევას, ანიჭებს თმას ბზინვარებას და იცავს მას დაზიანებისა და ცვენის. მესამე არის ნიგოზი, რომელიც შეიცავს თუთიას, ე ვიტამინსა და სელენს, ამცირებს თვის ზენას და ანიჭებს თმას განსაკუთრებულ ბზინვარებას. მეოთხე იქნება კენკრა, ჟოლო, მარწყვი, მოცვი და ასე შემდეგ. მდიდარი არის C ვიტამინი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია კერატინის სინთეზისთვის, ასევე კენკრა უზრუნველყოფს თქვენი თმის ანტიოქსიდანტებით მომარაგებას. მეხუთე პროდუქტი არის ავოკადო, რომელიც ძალიან მდიდარია ჯანსაღი ცხიმებით და ვიტამინი E-ით. ავოკადო უზრუნველყოფს თქვენი თმის ფოლიკულების დაცვას ოქსიდაციური სტრესის. სტიმულირებს სკალპში სისხლის მიმოქცევას და უზრუნველყოფს საკმარის ტენიანობას თქვენი თვისთმის. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დამიწერეთ კომენტარებში და გაგიზიარებთ მეორე ნაწილსაც. დროებით.